მაშანზე მეგობრებო, გავიდა 7 დღე. გერბერის დანის გათამაშებას ვაპირებთ და ვათამაშებთ. ეხლა კიდე ამოვიღებ ერთ დანას. ეს ვიდეო ვინცაც აქვთ ნანახი. ამოვიღო მალე რა. აი ეს დანა არის გერბერის. ამოვიღებ ეხლა. ეს ვიდეო ყველამ ნახეთ, ნუ ყოველ შემთხვევაში 10,000-მა კაცმა ნახა, ვინც გადაწყვიტა რომ მონაწილეობა მიიღოს. აი ეს დანა თამაშდება, აი ეს დანა. ამიტომ ჩვენ ავალთ ეხლა ზემოთ, მოვნიშნავთ ლინკს, დავაკოპირებ და ჩავაგდებ აი ამ პროგრამაში. Paste-ს გავუკეთებ და ვეტყვი რომ მიდი. აი აქ იწერება რამდენი კაცი მონაწილეობს გათამაშებაში. 416 კაცი და მოდი ვნახოთ. ოღონდ ეხლა ვისაც ოთხი წინადადება არ ეწერება, თუ ერთი წინადადება ან ოთხი სიტყვაზე ცოტა უწერია, გადავათამაშებ თავიდან. გაიხარეთ, ძალიან კარგი გათამაშებაა. 1 2 4 სიტყვა მშვენიერია. მოიგო კ კ კ კ კ კ რაღაცა დაბლა ტირე 2 3 4. არ ვიცი მამრობითი სქესია, დედრობითი სქესია, მოკლედ კ კ კ კ კ კ კ კ დაბლა ტირე 2 22 3 4 გილოცავთ გამარჯვებას. თქვენც გაიხარეთ, კაია რომ მონაწილეობთ გათამაშებაში, ვინც ვერ მოიგეთ. კიდევ იქნება გათამაშებები, რა ვიცი, 1000 რამე ხდება. ჩემზე არ არის დამოკიდებული, თვითონ პროგრამა აკეთებს ამას ყველაფერს. ამითი გამოგემშვიდობებით, ამ კ კ კ კ კ კ კ კ კ მივმართავ, რომ შემომახმიანოს Facebook-ზე ზურა კვანჭახაძე და მერე იქიდან უკვე დავკვალიანდები და გადმოგცემთ თქვენ კუნთი გერბერის დანას. აი ამ დანას. გელოდებათ დანა, კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ გათამაშებამდე.